14 დეკემბერს ტყიბულში ახალგაზრდების ჯგუფის ინიციატივით საქველმოქმედო აქცია ჩატარდა. Социальный ксельс мешает гажгаребул мохалисе обривц амоцкебас. Гайламазлебинат рамдени меоджахисатвис дамдеги ахали цели, араэрти ахал газрда гамоэхмаура. Амсакмис организаторэби шота кублашвили да гоча модебадзе ариан. Проблемат сакутари самекопрос дахмаребит шиагровес танхада пиробита дарчеул бравалшвилиан да социалурат дауцвел эксоджахс цинаса ахазлот сурсати да ткбилеули миутанес. Საახალწლო საჩუქრებმა განსაკუთრებით პატარები გაახარა. აღსანიშნავია, რომ ამ კეთილწამოწყებაში ტყიბულელ ახალგაზრდებთან ერთად ბევრი მათი მეგობარიც ჩაება. მოგესალმებით ტყიბულში მოსახლეობის გაჭირვება, შესაბამისად ჩვენ გადაწყვეტილ შემეგობრებთან ერთად დავხმარებოდით ამ ხალხს. ავარჩიეთ ესე პირობითად ხუთი რაულშვილიანი ოჯახი, რაღაც პატარა საახალწლო საჩუქრები მოუძიეთ, იქ ცოტა პროდუქტია, ну შესაბამისად რაღაც გარკვეული დახმარებისათვის. გვინდა რომ ყველას მიულოცოთ ეს დამდეგი შობა ახალი წელი, ღმერთმა ბედნიერება, სიკეთე, ჯანმრთელობა. ამისთვის მინდა ყველას მადლობა გადაუხადო, ვინც თუნდაც მცირედით წვლილი შეიტანა ამ ჩვენს წამოწყებაში. ძალიან დიდი მადლობა. მე თვითონ რავას დაასო სიკეთე ყოფილიყანა. მადლობელი ვარ, ვინც საახალწლოდ ეს საჩუქარი მომიმზადა და მომიტანა. ძალიან დიდ მადლობას ვხდი ყველას. გაითვალისწინა ჩემი ოჯახის მდგომარეობა. მნიშვნელოვანია, რომ ამ აქციას ერთჯერადი ხასიათი არ ქონია და როგორც მისი ორგანიზატორები პირდებიან, მომავალში უკვე სხვა ოჯახების დახმარებასაც შეძლებენ.